ბოლო იყო ევროპის ჩემპიონატი ძალიან ავტომობილებს შორის, რომელიც ორგანიზებულია FIA-ს მიერ, ანუ მსოფლიო ფედერაციის მიერ. და არის ევროპის ჩემპიონატის უმაღლეს კლასს. ასპარეზობდი BMW-ს მარკის ავტომობილით და ვიდა ქულათა მაქსიმალური, ანუ დავაგროვე მაქსიმალური ქულები და გავხდი ამ კლასის ჩემპიონი. მოგძანდით? აი, ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი არ უბრალოდ შენ ცხოვრებაში ეს არის დათა როგორც ვთვი და ეს ძალიან მცირედია ის ჯილდოები, რაც შენ მიგიღე როგორც მეფე. კი, ჩემი ჯილდოები არის შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოში, ანუ ჩემი თასები. ეს არის მცირედი ნაწილი, რაც შემორჩენილი მაქვს ძველად, ძველი თასების. აა, ცოტა სახც ახალი ისე. თასები, აი, უფრო საჭე. კი, ეს არის 2013 წელს მომანიჭეს. პირველ რიგში გიოცა ძალიან მიხარია შენ წარმატება. დიდი მადლობა. ჩემი ოჯახის წევრები. კიდე სანდრო. კიდე გაგზავნე თავად. გიოცა. კი, მაინტერესებს შენთვის რამდენად მნიშვნელოვანი იყო მამიკოს გამარჯვება. ძალიან გამიხატა, რომ мама ჩემი გახდა 4 გზის ჩემპიონი და ყველა მომელოცა კლასშიც და მინდა რომ მარა ვისწავლო მანქანისტარები. ხო, ეს უკვე წინდა გადმოვიდა, მაგრამ ეს ესე პატარა ასაკში ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანია სულილი რომ გაქვს. და ეს პირველი ნაბიჯებიდან გავწი გულშემატკივრა როგორც არ მხოლოდ მომავალი ასე რა ვთქვა და ეხლა მით უმეტეს როდესაც პირველი ქართველი არის ვინც ამ რანგის ჩემპიონატზე მოხვდა და მით უმეტეს ჩემპიონი გახდა. Ну, მეუღლე კი არა, ალბათ მეგონი თითოეული ქართველისთვის როგორც კი ნამდვილად დათას შეფასებით, როგორც მძღოლი ვიქნები, ხა შენც მიხსები? არა, რატომ ჩარიან ხალი მძღოლებიც ეს უფრო ძალიან კარგია. არიან, რა თქმა უნდა, კი, უბრალოდ დათას გადმოს. არა, არა, არა. ზოგადად როგორც ასეთი ძალიან მშვიდი ადამიანი ვარ, მაგ კუთხით ძალიან არ მიყვარს არც სიჩქარე და არც ექსტრემი. მანქანის მართვა მინდა, რომ ისწავლო. პარიზი რის ჩემპიონი გინდა შენ რო გახდე მე რო მეუნები ხოლმე. ფორმულა 1-ის მსოფლიო ჩემპიონი. აჰა, ოჩა. აი, ქონია ბიზნესები. და ამისთვის რას აკეთებ რომ გახდე ჩემპიონი? რამდენად ემზადები? ყავს შესაბამისი ავტომობილი ან აი როგორ ვარჯიშობ? თუ რას აკეთებ ამისთვის? კვადროციკლის პარაოფო მე. და საფონდო შევიდეს კარპინგებზე. პატოს. პატოს. საფონდოში. და სანდოში გატოვო. ნუ ჩუმა ფიშია. არა. აი ბავშვობიდან აინტერესებდა ეს სპორტი. და გატაცებული იყო და სულ მაღაზა საუბრობდა ზეპირად იცოდა ყველა მარკის მანქანა. ნუ გაოცებულები ვიყავით. როგორ უნდა ეს ის არის ეს? დათა როგორც ვიცი, ეს არის შენი ავტომობილი, რაც ასპარეზო. დათა ამ ავტომობილს ასპარეზობდი, ბავშვობაში თამაშობდი აი ამ კომპიუტერით, ასე სიმულატორით. და სულ ეს წარმოუდგენელი იყო თუ ნაბუდეში ასპარეზობდი ამ მანქანით და ეს საერთოდ სასწაულია, ვფიქრობ. კი, და ისე მომწონს, რომ ძალიან ხშირად ვიქნები შენი სტუმარი, იმიტომ რომ ხა ჩემ ამ პლოში ვარ აბსოლუტურად გამოვეთიშე ყველაფერს და ძალიან მინდა მეც ვიდგე ხა. უი, აი, სწორი იყო არ შემიხედია. ძალიან მიხარია, რათა რომ ვიყავი შენთან სტუმრად სახში. დიდი მადლობა, რომ იყავი ჩვენი გადაცემის სტუმარი, ასე თქვა, მინდა ასე შემოვლეს. უთხრა დიდი მადლობა ბავშვებს და მადლობთ.